Golshim tsxovrebi usalhkaro dedebi binebis motkhovnis miznit aktsias gamartaven isini Khinchegashvilis uts'ebastan sheikribebian da sakutar motkhovnebs gaajghereben. Amboben rom gausazlis pirobebshi tsxovroben da mati qopa qovoldghiurat mdzimdeba. Irakli Koshadze shekhda sotsialur satsxovrisebshi mtsxovreb martokhela dedebs. Chven sotsialur dautsvelebi, martokhela dedebi da usakhkaroebi. Shevikribebit meriastan 30 რიცხვის 12 საათზე. მოვითხოვთ ბინას, იმიტომ რომ გვეკოთნის, კანონად გვეკოთნის, აუცილებელი არ არის, რომ დევნილი სტატუსი მქონდეს. მე ვარ უსახკარო და უპატრონო მარტოხელა დედა, სოციალური დაუცველი. Კომბინატის დასახლებაში მცხოვრები მთვარისა სუხიტაშვილი გორის მუნიციპალიტეტის მერიასთან მოთხოვნით, რომ ბინა შეუძინონ საპროტესტო აქციას გამართავს. Ამბობს, რომ სოციალურ საცხოვრეში, სადაც მერიამ შეასახლა, გაუსაძლისი პირობებია და ცხოვრების გაგრძელება აღარ სურს. სამი შვილის უსახლკარო მარტოხელა დედა 25 კვადრატულ ფარჩში 3 წელია ცხოვრობს. დედა სახლი გინდა? მე მინდა ვიბრძოლო ჩემი შვილების მომავალზე, იმიტომ რომ ჩემ შვილებს ცალცალკე ბინები უნდა. მე მთავრობა ცალცალკე ბინას არ მაჩუქებს, იმიტომ რომ 22 წლის ბიჭი მყავს, ცოლი უნდა მოიყვანოს, სად მოვაყვაინო? 27 კვადრატში და დროებითი თავშესაფარში მე ვითხოვ ბინად კანონად, რაც მე მეკოთნის, იმიტომ რომ დევნილზე უარესი მე ვარ ამ ცხოვრებაში, იმიტომ ბევრი რამ გადავიტანე. ეს განცხადებები არიან პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილი, პრემიერ-მინისტრი, საქართველოს მთავრობა, ჯანდაცვის სამინისტრო. ეხლა მივწერე სახალხო დამცველს და კიდე მივწერ პრემიერ-მინისტრს, ისევ ხელახლად, იმიტომ რომ პასუხი ერთი და იგივეა. 30 იანვარს გორის მერიასთან დაგეგმილ უსახლკაროთა პროტესტს შეუერთდებიან სხვა მარტოხელა დედები. ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას ბინების შეძენას მოსთხოვენ და იმედოვნებენ, რომ მათი პრობლემა მოგვარდება. ისინი ამჟამად სოციალურ საცხოვრისებში ცხოვრობენ, სადაც მათი შეფასებით პირობები გაუსაძლისია. Ну, ხდება დანისამოღება, ქვის როლა. კი, და საში თავდასხმები, ხო? ის კარატო. არ ვიცი, საერთოდ აი ესეთი სიტუაცია. გარშემო მეზობლებისგან, ჩხუბში, უსიამოვნებაში დავნერვიულდეთ უკვე, ხო? აი ძილითაც ვეღარ გძინავს და მინდა ჩემი პატარა კუთხე მქონდეს, რომ ჩემი შვილი გაზარდო ნორმალურ გარემოში და ჩემთვის ვიცხოვრო. ეს არის ჩემი მოთხოვნა. უნდა მივიდეთ მერიის წინ. იმედია ამჟამად რომ იმყოფება ამერიკაში, ესეც სოციალური ქსელიდან გავიგე, რომ 30-მდე ჩამოვა და იმას ისავს, რა ქვია, ადგილზე დაგხვდება მერი. აქციის ორგანიზატორებს სოლიდარობა და მხარდაჭერა უკვე გამოუცხადა ნაირა რუხაიას სახელობის არასამთავრობო ორგანიზაცია პაციენტის უფლებებისთვის ხელმძღვანელმა. დია ადამიანს თქმით, ის აქციას შეუერთდება და შეეცდება მათი ხმა ხელისუფლების წარმომადგენლებამდე მიიტანოს. დამიკავშირდნენ ეს ადამიანები ქალაქ გორიდან, მითხეს რომ სჭირდებოდათ მათ თანადგომა, რადგან მათ არ გააჩნიათ საცხოვრებელი ფართები და რა თქმა უნდა მე როგორც ამ ქვეყნის საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქე თავს ვალდებულად თვლი თითოეულ გაჭირვებაში მყოფ ადამიანს დაუდგე გვერდში. არა აქვს მნიშვნელობა ახლა ამ მომენტში ნამდვილად არ მაქვს ბერკეტი იმის, რომ მე არც სახელმწიფო მმართველი ვარ, არც ფინანსებს განვაგებ, არც არაფერს, მაგრამ მე შემიძლია ჩემი ხმა მივაწვდინო მთავრობას, ჩემი ხმა მივაწვდინო პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს, განსახლების მინისტრს, რომ ეს ხალხი იყოს უზრუნველყოფილი. არის სტოლვილის რუსეთი. აქციის ორგანიზატორები ამბობენ, რომ პროტესტი 30 იანვარს გორის მერის შენობასთან დაიწყება და იქამდე გაგრძელდება, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ხინჩეგაშვილის უწყებაში კი ამბობენ, რომ მათ საკმარისი ფინანსები არ აქვს და უსახლკარო დედებს ბინებს ვერ შეუძენენ. ამბობენ იმასაც, რომ მოქალაქეებს შეუძლიათ ბინის ქირავნობის პროგრამაში ჩაერთონ, თავად შეარჩიონ საცხოვრებელი და 180 ლარამდე თანხას ადგილობრივი ბიუჯეტიდან აუნაზღაურებენ.